ტელეკომპანია იმედი და TBC TV წარმოგიდგენთ. მისი გამოსვლები კვეთრი და გამაღიზიანებელია. მისი განცხადებები ბევრისთვის მიუღებელი და შეურაცხმყოფელი. მისთვის არ არსებობს მორალური ბარიერი. მისთვის არ არსებობს მორალური კრედო. სექსში თავისუფალი ხარ? ის რადიკალური ცვლილებების მოლოდინშია და საკუთარი პრინციპის დასაცავად მზად არის დაუპირისპირდეს ტრადიციულ ეროვნულ ღირებულებებს. უარყოფითი დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ მხოლოდ ყურადღების მიქცევის ხერხია. მისთვის ახალი ძველის ნგრევას ნიშნავს. მისთვის თავისუფლება ყოველგვარი პასუხისმგებლობიდან გათავისუფლებული სუბიექტივიზმია. საკუთარი თავი პატრიოტად მიგაჩნია. ის თავისუფლებას აძლევს ისაუბროს მთელი ერის სახელით. რადგან მიაჩნია, რომ ეს მისი ერთადერთი მისიაა. ხშირად ყოფილხარ დაცინის ობიექტი. თავისუფლების ნიღაბს ამოფარებული მიზანტროპი თუ რევოლუციური იდეებით შეპყრობილი კოსმოპოლიტი. სკანდალური ვიდეორგოლების შექმნის რეალური მიზეზი და ყველაზე სკანდალური კმარელის შეულამაზებელი აგრესიული სინამდვილე. ნახეთ თეა თუთბერიძის სიმართლის დრო. ამბობენ სიმართლეს ფასი არ აქვს, თუმცა ჩვენთან სიმართლე ფასება 100,000 ლარით. ერთადერთი რამ, რაც ამ სავარძელში მჯდომ ადამიანს აშორებს 100,000 ლარამდე არის 21 შეკითხვა და მზადყოფნა გულწრფელად უპასუხოს მათ. მან უნდა აღიაროს სიმართლე, მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. წესების თანახმად ყველა მონაწილე წინასწარ გადის ტესტირებას პოლიგრაფზე. მათ არ იციან შედეგები, თუმცა თუ კი ისინი 21 შეკითხვას გულწრფელ პასუხს გასცემენ, დარბაზ 100,000 ლარი დატოვება. თეა თუთბერიძე, 28 წლის, თბილისიდან, მიმდინარე საქმიანობა, თავისუფლების ინსტიტუტის იურისტი, დასაქორწინებელი. პოლიგრაფზე ტესტირებისას მან ექსპერტის მიერ დასმულ 50-ზე მეტ კითხვას უპასუხა. აქედან 21 დღევანდელი შოუსთვის შეირჩა. ახლა კი შევხვდეთ ჩვენი გადაცემის დღევანდელ სტუმარს. თეა თუთბერიძე, გთხოვთ. გამარჯობა თეა. მადლობს კარგად ხარ? მოკალათ და მადლობს კარგად. იგი დავიწყოთ ჩვენ. იქიდან თუ ვისთან ერთად მოხვედი სიმართლის დროში? ჩემი მეგობარი ცხადაძე და ჩემი ყოფილი სტუდენტი ნანა ბებია. მე დარწმუნებული ვარ, რომ შენ სტუმრობა საკმაოდ დიდი რეზონანსი ექნება, მაგრამ პირადად ჩემთვის შენი არ მოსვლა უფრო წარმოუდგენელი იქნებოდა ვიდრე მოსვლა. რომ შენ იმდენად სკანდალური პიროვნება ხარ, ამას ვერ უარყოფ, რომ ჩვენს გადაცემაში ნამდვილად უნდა მიგეღო მონაწილეობა. თან საკმაოდ თამამი განცხადებებით ხარ ცნობილი, ასე რომ სიმართლის თქმაც დარწმუნებული ვარ, არ გაგიჭირდა. ნახოთ. წესები გვაქვს ძალიან მარტივი, მე ამას უცებ აგიქვი, ვიცი რომ საქმიანი ქალბატონი ხარ იურისტიდან და მოკლედ და კონკრეტულად აგიხსნება ყველაფერს. გვაქვს რამოდენიმე ეტაპი. პირველი ეტაპი შედგება 6 მარტივი კითხვისგან. თუ შენ ამ 6 მარტივ კითხვას მართალ პასუხს გასცემ, გახდები 400 ლარის მფლობელი, ეს არის გარანტირებული თანხა. იქიდან გამომდინარე, რომ შენ ახლა არ მისმენ ეს თანხა შენთვის არაფერს არ წარმოადგენს, ეს უკვე გავიგე. მაშინ გეუბნები ახლა მეორეს. მეორე ეტაპი 4,000 ლარისგან შედგება. იქ უკვე არის 5 კითხვა და თუ გადალახავ, რა თქმა უნდა, ამ თანხის მფლობელი გახდები. ნელა-ნელა ეტაპები იზრდება და რა თქმა უნდა, თანხაც იზრდება და კითხვებიც შესაბამისად შეიძლება გართულდეს. თუმცა მე არ ვიცი შენთვის რას წარმოადგენს სირთულეს. ამას ნელა-ნელა გავარკვევთ. წესები გასაგებია. თქვენ გაქვთ ღილაკი, შეგიძლიათ დააჭიროთ ამ ღილაკს ნებისმიერ დროს, როდესაც რაღაც შეკითხვა არ მოგეწონებათ ან გაგაღიზიანებთ, მე შევცვლი მომენტალურად ამ კითხვას. მე მგონი ყველაფერი ლაკონურად მოვასწარი და კი, მომიწონე? როგორი განწყობა გაქვს? რავი, ჩვეულებრივი. განსაკუთრებული არა. რატომ? როგორ მეგონა რომ რაღაც განსაკუთრებულ დღეს მოგიწყობდი? ნახოთ.
მოდი დავიწყოთ ახლა პირველ რიგში იქიდან თუ როგორი ადამიანი ხარ შენ. სკანდალური განცხადებებს ჯერ შევეშვათ, მაგრამ რა მაინტერესებს, შენ ხარ ადამიანი, რომელიც ანგრევს რაღაც სტერეოტიპებს, ყოველ შემთხვევაში ცდილობს დაანგრიოს სტერეოტიპები. შენი აზრით, ყოველ შემთხვევაში ესე თვლი, მე რამდენადაც ვიცი, რომ აი ეს დემოკრატიის განვითარებას უშლის ხელს ეს სტერეოტიპები. აი რაში გვიშლის ხელს და რა სტერეოტიპებია ასეთ? ძალიან ბევრი არის ესეთი სტერეოტიპი. მე ვფიქრობ, რომ პირველ რიგში ალბათ არის პრობლემა გაუნათლებლობის და ამიტომ არის ეს სტერეოტიპები, რომელიც საზოგადოებაში ესე არის გამჯდარი. მე მიმაჩნია, რომ ნუ ახლა ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ რაღაც ტრადიციები, რომელიც უნდა შევინარჩუნოთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი ბატონო, არის ისეთი ტრადიცია, რომელიც უნდა შეინარჩუნო, მაგრამ არის ძალიან ბევრი ისეთი ტრადიცია, რომელიც მიმაჩნია, რომ არ უნდა შეინარჩუნო. და ეს შენ მიგაჩნია? არა, მე მიმაჩნია, ბუნებრივია, მე რაც მიმაჩნია, მე ყოველთვის იმას ვაკეთებ. საქვეყნად, თუ არა? ნუ ეხლა ვიღაცები ამას აღიქვამენ როგორც ბრძოლას. მე მიმაჩნია, რომ რასაც მე ვამბობ, უბრალოდ რასაც ვფიქრობ, იმას ვამბობ. შვენიერი საუბარი გამოგვივიდა და მოდი დაგისვავ ახლა პირველი ეტაპის პირველ კითხვას. თუ მზად ხარ, რა თქმა უნდა, მაგრამ ისეთი შემართებით ხარ. და რო ვიყო არც მოვიდეთ. რა თქმა უნდა. საკუთარი თავი პატრიოტად მიგაჩნია? დიახ, რა თქმა უნდა. ეს პასუხი არის როგორ ამთავრებს საქმე ის არის. შენ კარგად დაიწყე, შენს დასაწყისს ახლა მე მივხედავ. გავიხსენოთ, მოდი კმარა. ახლა რამდენი წლის ხარ? 28. 28. კმარის პერიოდში რამდენი წლის? ნუ დაახლოებით 21. სტუდენტი იყავი მაშინ. და იმ პერიოდში ამბობდნენ, რომ შენ საერთოდ გაგრიცხეს უნივერსიტეტიდან. ეს ამდენად მართალია? ძალიან კარგი იქნებოდა ალბათ რომ გავერიცხეთ, იმიტომ რომ გაჩვენე. არ გაუგდიხარ მოკლედ. ნუ ახლა როგორ გითხრათ, როცა გეუბნებიან რომ ხარ ფრინავის პილოტი და დაიწყებ მკიცებას რომ არა ხარ ფრინავის რომ მიიღე. აი ამაზე მთელი ამბავი რომ ада. ნუ ახლა ძალიან მარტივია, სრული უკვე იყავი კმარაში ამბავი რომ ада. რომ არ ყოფილიყავი მაინც ატეხავდი ამბავს? არა, რაზე ატეხავდი ამბავს? მე ავტეხე რამეზე ამბავი? ნუ აი იცი რა ვიცი რომ დაგწერეს კიდევაც ერთ-ერთ პუბლიცისტმა დაწერა შენზე. რამეზე არა, მეც რა მაინტერესებს, ვინც დაწერა ეს შენზე რომ ორიანი მიიღე. მე ამ ადამიანმა ეს არ ვიცი რამდენად მართალია. აი უახლოეს წარსულში ლექსიც კი მოგიწმა, ეს მართალია. მე რაფერს ვერ გეტყვი, არ მინახავს არც ეს პუბლიკაცია და არც ლექსი, ასე რომ გამიჯერდება. არც გაინტერესებს ეს ლექსი, მეც კი გამიგია რომ ამ ლექსს. რო გავალ ამ სტუდიიდან ალბათ მოვიკითხავ რა. მოიკითხე. რაც შეეხება ორიანს, სრული უფლება აქვს დაწერონ. ესპანურში, ფრანგულში, იტალიურში, ჩინურში, თურქულში, ძალიან ბევრ საგანში. არნაირ პრობლემა არ შენ არის. რაში დაგიწერეს? გერმანულში დაწერეს, როგორც გავიგე. არ არის პრობლემა. ანუ ეხლა დამოკიდებულება უნივერსიტეტში, ჩემთან მიმართებაში. ანუ შენ უნივერსიტეტი გაამთავრე. რო არ დავიკავე. დიპლომირებული ხარ. კი, ნამდვილად. თუმცა ალბათ ჯობდა რომ საერთოდ არ ჩავემგარებინა უნივერსიტეტში და ეგ უნივერსიტეტი არ დავიმთავრებინა. ეს ალბათ კარგი მრჩეველი რომ ყოლოდა, როდესაც აბიტურიენტი ვიყავი, კარგი იქნებოდა. კარგი, მოდი ამაზე ჩვენ მოგვიანებით ვისაუბროთ და ახლა დაგისვავ მეორე კითხვას, რომ რაღაცნაირად 400 ლარი მოვიგოთ. საკუთარი თავისთვის. კმარადის მეკითხვამს კმარა. კი. კი? კი. ეს პასუხი არის სიმართლე. როცა უკვე ორი მართალი პასუხი გაქვს. რა შეუბნებოდი შენ თავს კმარა? ნუ აი
კმარა, თეა, კმარა. რაღაცები, ანუ იმ ეტაპზე არა, როდესაც რაღაც ვაკეთებდი. რაღაც ეტაპის ცხოვრებაში თუ გქონია ესეთი ეტაპები, რომ თეა, კმარა. არა, უფრო ალბათ ხშირად მიწევდა ხოლმე რაღაც ესეთი მწვავე განცხადებების გაკეთება, რომლითაც შეიძლება ძალიან ბევრ ჩემ მეგობარს, რომელთანაც მანამ ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა. ამის შემდეგ მე ურთიერთობა გამიფუჭდა მათთან. ეხლა აღარ დავიწყებ სახელების და გვარების ჩამოთვლას, ძალიან ბევრი მეგობარია. აი კმარა შენ თავს რაზე ეუბნებოდი? ანუ შეიძლებოდა რაღაცა რაც იმ წუთში მიმაჩნდა რომ იყო ძალიან მნიშვნელოვანი რომ მე იმაზე გამეკეთებინა განცხადება, არ იყო ეს ესეთი საჭირო, მე აღმომეჩინა და მე თქვა რომ აი მართლა რაღაცა სულ სწრაფი ხარ? მეტნაკლებად ალბათ. ჯერ ემოციით მიდიხარ და მე რეტვინით? არა, ყოველთვის ესე არ არის, მაგრამ არის გარკვეული შემთხვევები, როდესაც ნუ ხარ არა ვარ ემოციური თქო ვერ ვიტყვი, ვარ ემოციური. არა ემოციური ადამიანი ალბათ ნაკლებად, მაგრამ ნუ ზოგჯერ უფრო მეტად ემოციური ვიდრე. აი კმარას პერიოდში აპროტესტებდი რაღაც კონკრეტულ რეჟიმს, ხო? დიახ, და კონკრეტული აი თქვათ კორუფციას ალბათ, ან აი რა საპროტესტები, კორუფცია, უნივერსიტეტში პროტექცია ალბათ, ხო, ყველაფერი. პროტექცია მათ შორის და ასე შემდეგ. ანუ ბევრი რამ იყო ის, რაც ჩემთვის პირადად მიუღებელი იყო და შესაბამისად მიწევდა ხოლმე ამაზე, მიწევდა არა, მე თვითონ გამოთქვამდი, ხა არავის არ უთქვამს, ვინდა თორე შენ ეს თქვი ან არ თქვა. მიუხედავად იმისა, რომ ამას ბევრი საუბრობს, რომ თეატრ თბერზე ვიღაცებს დაკვეთას ასრულებს. მინდა მესამე კითხვა დაისვა. კი ბატონო. ისმით. შენი კავშირები გამოგიყენებია ახლობლისთვის საქმის ჩასაწყობად. რა იგულისხმება საქმის ჩაწყობაში? ამას მარტივი პასუხი მინდა. შენ ეს კითხვები უკვე იცი? კი. შემდეგ გამარტავ. ნახოთ. ეს პასუხი არის სიმართლე. აი ესე რომ მოგესმინათ, განყენებულად ვიღაცის პასუხი. რა სიფიქრებდი? არა, მე ვფიქრებდი, რომ მან შეიძლება გამოიყენა თავის კავშირები იმისთვის, რომ თავის ახლობელს წყალებში ჩაუწყო საქმე, ნუ ეს ისეთ რეალურად ეს სიტყვა ესეთია, რა გავაკეთეთ? როგორ? არა, ვერაფერს ვერ უზემ თავის სიტყვას. აი შენ არის ნერვიულო, რასაც გინდა იმას მოგაყოლებ. მე მიმაჩნია, რომ არის რაღაც, მე ძალიან ბევრისთვის შეიძლება შემეძლო, რომ ჩამეწყო საქმე იმაში, რომ ის ადამიანი დასულიყო. კი ბატონო. კარგი, მოდი თემას შეგიცვლი ახლა. კი ბატონო. Facebook-ზე იყო ძალიან საინტერესო მასალები. ნუ არ ვიცი ვისთვის საინტერესო, მაგრამ ფაქტია, რომ სკანდალური აღმოჩნდა. დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. გინდა აი მოდი დაგისვავ კითხვას და მე რაღაცებს კი ბატონო ჩავუღმავდეთ. მეოთხე კითხვა. თავს მართლმა დიდებლად თვლი თუ არა? თვლი მართლმა დიდებლად. დიახ. ეს პასუხი არის ეს არის პირველი გადაცემა, სადაც მე ჩემ რელიგიურ კულტურაზე ვსაუბრობ, იმიტომ რომ
მიუხედავად მთელი იმ სკანდალებისა, რაც ჩემს გარშემო იყო ამ ბოლო რამოდენიმე თვის განმავლობაში, არასოდეს არ გამისვია ხაზი იმისთვის თუ რომელ რელიგიურ კუთვნილებას მივეკუთვნები მე პირადად, იმიტომ რომ მე არ ვთვლი რომ რელიგია არის შენი პირადი, ინტიმური და ამით არ უნდა მანიპულირებდე, ამით მანიპულირებს ძალიან ბევრი პოლიტიკოსი, ძალიან ბევრი ის ადამიანი, რომელსაც უწევს ეკრანზე გამოსვლა და ეს ჩემთვის არის მიუღებელი. მართლმადიდებლად თვლი ერთია, მაგრამ რამდენად ხარ და ცხოვრობ ამ ცხოვრებას? მე ვცდილობ რომ ვიცხოვრო ამ ცხოვრებით. რას აი შენთვის რა არის მართლმადიდებლობა? პირველ რიგში ჩემთვის არის სიმართლის თქმა, ანუ მთავარი პრინციპი. არაფარისევლობა, რომელსაც ხშირად ვხედავ ხოლმე ეგრეთ წოდებული, ჩემთვის ეგრეთ წოდებული მართლმადიდებლების მხრიდან, ადამიანები, რომლებიც დადიან ეკლესიაში, ანთლებენ სანთლებს, მათ შორის კამერების წინ. ადამიანები, რომლებიც იქ თავს ურტყავენ ეკლესიის კედლებს და გარეთ გამოდიან და საშინელებებს ჩადიან. ეს არ არის ჩემთვის მართლმადიდებლური ცხოვრება და სამწუხაროდ მათ ადამიანებს განიკითხავ და არა რელიგიას. ადამიანები ნუ განსაზღვრავ რელიგიას. ადამიანები არ განსაზღვრავ რელიგიას და სწორედ ამიტომ ვამბობ მე ცხოვრობ იმ ადამიანს არ ჯეროდეს და თავს ურტყავდეს, მაგრამ რელიგიის მე მცნებაზე მაქვს საუბარი საერთოდ. ანუ რელიგიაზე, შენს რწმენაზე. ჩემი რწმენა შენი რწმენა გქონდეს. რა თქმა უნდა, მე ჩემი რწმენა მაქვს და ჩემი რატო განიკითხავ მაშინ სხვა შენ თუ მართლმადიდებელი ხარ? მე მიმაჩნია რომ ფარისევლობა ეს მიუღებელი არის მართლმადიდებლური რელიგიის. შენ გაქვს უფლება რომ განკითხო სხვა. მათ სრული უფლება აქვს მეც განვიკითხონ და ამის პრობლემა მე არ აქვს. ჩემი გადაცემა აბსოლუტურად სხვა ფორმატის არის, ჩვენი თამაში აბსოლუტურად სხვა ფორმატის არის. აქ ჩემი აზრი პრინციპში არც არავის არ აინტერესებს, მაგრამ ეს არის თემა, სადაც მე უბრალოდ არ შემიძლია თავი შევიკავო სრული და აბსოლუტურად არ გეთანხმება. სრული უფლება გაქვს არ დამეწა. მაგრამ ეს იმედია ხელს არ შეგვიშლის თამაში, უფრო წინ წავოთ და მეცაც გავიგებთ. თუნდაც შენზე, თუნდაც შენ შეხედულებებზე ძალიან საინტერესო იქნება დარწმუნებული ვარ. მოდი რაღაცნაირად ახლა წინ წავიდეთ და თეა თუთბერიძე როგორც ჩვეულებრივი მანდილოსანი განვიხილოთ. საყვარელი პროცედურები თუ აქვს თეა თუთბერიძეს, თუნდაც სალონში სიარული ვარჯიში, როგორი ქალია თეა თუთბერიძე? ნუ აი ბევრი დრო ამისთვის არ მაქვს, თუმცა რა თქმა უნდა მიყვარს საფულზე, პლაჟზე, ზღვაზე წასვლა და სასწრაფო. თავის მოვლა გიყვარს აი თვითონ ეს პროცესი თუ სიამოვნებაა? კი, თუმცა ვერ ვიტყვი რომ ძალიან ხშირად გამოვიყურებ ისე როგორც მინდა. იმედი ხშირად ბანაობ. როგორ? ხშირად ბანაობ ყოველ შემთხვევაში. ან ჰიგიენას ხო იცავ? კი, რა თქმა უნდა. ეს ცოტა არ ვიცი რამდენად ისეთ შეკითხვა, მაგრამ მეც გიждები ისეთ კითხვებზე, რომელსაც ესე იგი ჩვენ რაღაც თქვა გავართ ეს მას. ნუ არ ვიცი, აი სრული უფლება გაქვთ იკითხოთ ის, რასაც ფიქრობ. და ამიტომაც გეკითხებ, თან შენ ყველა კითხვა იცი და თუ რაღაცა არ მოგეწონებოდა, აქ ალბათ არც მოხვიდოდი. შენ ხო თამამი ადამიანი ხარ? კი. ხო და მოდი მეხუთე კითხვას გაგისვა. ყვარნელი? შვენიერი. ჰიგიენური ნორმების დაცვა შენთვის უმნიშვნელო საკითხია? მნიშვნელო არ არის. არა. არ არის. მარტივი პასუხი. მადლობა. ეს პასუხი არის ჩვეულებრივად მივდივართ წინ. ერთადერთი კითხვა დარჩა და 400 ლარის მფლობელი გახდება. მოდი ახლა მე 1-2 სიტყვით გადავალ შენს მეგობრებთან. როგორი მეგობარია თეა თუთბერიძე? თქვენ როგორ დაახასიათებთ? მეგობრის დახასიათება მე ვიცი, არის ერთგული, პატიოსანი, ჭირში, ხინში, ესეთია? კი. დობა შეიძლება თეას. პატიოსანი, სანდომიანი ადამიანი. შემიძლია ვთქვა, რომ ახლა კარგი მეგობარია და კარგი პიროვნება. შენ როგორ შეგიძლია შენ თავად პატიოსანი ადამიანი ხარ? მე მიმაჩნია რომ კი. ერთ-ერთ ინტერვიუში შენ თქვი, რომ ყავს მამაკაცი, რომელსაც ყავს ცოლი.
ამ მამაკაცის სახელს და გვარს შენ არ იძახი, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ შენივე დაქალის თუ მეგობრის მეუღლეა. ეს არის თან ღამის კლუბის DJ-ი, არ ვიცი, ხა მოიგონეს ჟურნალისტებმა თუ რა გააკეთეს, მაგრამ ნუ მოკეთა ესეთი მეგობარია. მე მაინტერესებს ეს ისტორია რო გწოდნოდა. ჯერ მითხარი მართალია თუ ტყუილი? ესეთი ინტერვიუ თუ მივეცი, ეგ არ ვიცი პირველ რიგში, იმიტომ რომ არ მიმიცია. როგორი შეგრძნება, როცა შენ თავზე ესეთ რაღაცებს იგებ? არანაირ, მე ძირითადად ხალისობ ხოლმე ესეთ ასე ვთქვათ, ეს არ წამიკითხავს, ვარ ძალიან ბევრს ვიხალისებდი, ნამდვილად არ წამიკითხავს. ჩვენ წავიკითხეთ, ახთოვანდით ესე იგი შენი ისტორია. ხო, გაინტერესებ, ჩვენ თავზე გამიგია უამრავი ჭორი. კაი, მართალი მითხარი, ყავს მეგობარი გვერდზე მამაკაცი? დღეს ყავს, ანუ თავს როგორ გრძნობ მასთან? კარგად. ერთი სფეროდან ხართ? ერთი სფეროდან არა ვართ, მაგრამ ჩემთვის არ ქონდა ამას არსებითი მნიშვნელობა და დიდი ხანი ერთად ხართ? ძალიან დიდი ხანი არა. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ უბრალოდ იმენად დამღლელია ჩემთვის ეს ყოველდღიური, რაც ვაკეთებ. მაგ კუთხით კიდევ მეგობარი მყავდეს ისეთი, რომელთანაც მაგ საკითხებზე ვისაუბრებ, ეს ძალიან მეტია ალბათ. ნუ ესე მიმაჩნია, ამ წუთში ესე ვფიქრობ. რა პერსპექტივა აქვს თქვენს ურთიერთობას? ნუ ამას მიჩვენებს მომავალი. მე არ ვფიქრობ, რომ ადამიანთან მიხედვით მანდ უკვე ვერ ხარ, ხო? უკვე მანდ უკვე არა, მე ვფიქრობ, რომ ამას გვიჩვენებს დრო, იმიტომ რომ არ მიმაჩნია, რომ ადამიანთან ურთიერთობა ხელმოწერით უნდა დაიწყოს და ჯვრის წერით. ძალიან ხშირად ინგრევა ხოლმე. თავისუფალი ურთიერთობების მომხრე. დიახ, რა თქმა უნდა. ესეთი ოჯახები ინგრევა ძალიან ხშირად და მე არ ვთვლი, რომ ეს ჩემთვის მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ძალიან ბევრი ჩემი ახლობლისთვის ასეთი რამ მიუღებელია და პრინციპში ოჯახის წევრებმა ეს არ იციან. არ იციან რა? რომ მე მყავს მეგობარი, არ ვთვლი, რომ ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი საკითხი, მე არ გადამიდგამს ის ნაბიჯი, რომ შემექმნა ოჯახი. ანუ ეხლა ჩვენი ეთერით გაიგებენ, რომ შენ ყავს მეგობარი? ეს არ არის პრობლემა, ჩემი ოჯახის წევრები შეგვეგული სითამამის. უბრალოდ არასოდეს არ ერევიან ჩემს საქმეებში და მით უმეტეს ვერ ჩაერევიან პირად ცხოვრებაში, იმიტომ რომ ის არის ჩემი პირადი და არავითარ შემთხვევაში სხვისი. რა ადგილი უჭირავს თეა თუთბერიძის ცხოვრებაში სექსს? მნიშვნელოვანი. რამდენად მნიშვნელოვანი? ძალიან მნიშვნელოვანი. ეს რას ნიშნავს? ნუ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არ იყოს მნიშვნელოვანი, არც მეყოლებოდა მეგობარი. ანუ მეგობარი გინდა სექსისთვის? არა მხოლოდ. მეგობრობისთვის. მაგრამ სექსი ალბათ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის, გამოც ყავს ეს მეგობარი. კი, რა თქმა უნდა. არ გიყავს? მეგობრები ბევრი მყავს. როგორ? სიყვარული თუ გაკავშირებს? რა თქმა უნდა, გრძნობები მაკავშირებს. აბა, ისე არა. რატო ხორციელი ტოლვაც არის? ნუ ახლა არა? არა, ამ შემთხვევაში გრძნობაც არის. გრძნობაც კარგია. კი, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როგორ? თეა თუთბერიძე ესე მოკლედ მეუბნება რაღაცას, მე მიგვირს. ნუ ახლა მე გაცილებით უფრო ვცლავ საუბრობ იმ თემებზე, რომელიც არა პირადულს ეხება, ვიდრე პირადულზე. სექსი ფაქტურად გლობალური თემაა. ეს ის თემა, რომელზეც გვიჭირს საუბარი თუ არ გვიჭირს? არა, არ მიჭირს საუბარი. მაშინ მისაუბრე. უბრალოდ ამ შემთხვევაში ამას არ ვთვლი იმდენად მნიშვნელოვნად ფართო საზოგადოებისთვის, რომ ჩემ პირადი შენ ფართო საზოგადოებას ანუ არ აინტერესებს? არა, არ გონია. დარწმუნებულია შენი ყველაფერი აინტერესებთ. ხო, მაგრამ მე ნაკლებად მაინტერესებს ისინი რას ფიქრობენ ამ კუთხით ჩემზე და გამიცნობენ თუ არა. მაგ კუთხით ვინც უნდა მიცნობდეს, ის მიცნობს. როგორ ფიქრობ? რამდენ ბალიანი გაფასებს? როგორ გიცნობს? კმაყოფილია? ნუ ეს ალბათ მას უნდა კითხოთ, მე ვერ გეტყვით. კარგი. მოდი დაგისვავ ახლა მე-6 კითხვას. ისე ხო არ გეტყვი, ვინ არის შენი რჩეული? არა, არ ვაპირებ ნამდვილად. სექსში თავისუფალი ხარ? მისი გამოსვლები კვეთრი და გამაღიზიანებელია. მისთვის არ არსებობს მორალური ბარიერი. მისთვის არ არსებობს მორალური კრედო. უარყოფითი დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ, მხოლოდ ყურადღების მიქცევის ხერხია. ის თავისუფლებას აძლევს ისაუბროს მთელი ერის სახელით. რადგან მიაჩნია, რომ ეს მისი ერთადერთი მისიაა. ხშირად ყოფილხარ დაცემის ობიექტი. თავისუფლების ნიღაბს ამოფარებული მიზანტროპი თუ რევოლუციური იდეებით შეპყრობილი კოსმოპოლიტი. სკანდალური ვიდეორგოლების შექმნის რეალური მიზეზი და ყველაზე სკანდალური კმარელის შეულამაზებელი აგრესიული სინამდვილე. ნახეთ.
თეა თუთბერიძის სიმართლის დრო. წეკში თავისუფალი ხარ? დიახ. ეს პასუხი არის სიმართლე. რასაც ახლა სექსში თავისუფლებას. მე აი ვერ ხვდები ამიხსენე. იმას რაც მოსწონს ჩემ პარტნიორს მასთან ერთად გავაკეთო ის. ესაც შენ მოგწონს? შენი ხასიათიდან გამომდინარე, შეიძლება რაღაც სპეციფიური რაღაცები მოგწონდეს. ნუ ვერ გეტყვი ხასიათთან რა შუაშია ეგ, ანუ ჩემი ხასიათი არის ერთი, რაც ჩანს ესე და არის მეორე, რომელიც ჩემი რაც არ ჩანს საჯაროდ. თავისუფლებას არ გულისხმობ. სიმკაცრეს თუნდაც ან რაღაც. ანუ მასეთ ურთიერთობებში ნაკლებად გაცრა. სადომაზოხიზმით არ ხარ დაკავებული. არა, ნამდვილად. ნაკდო არ მაქვს ეს კითხვა რატო? მინდა გითხრა რომ 6 კითხვა უკვე გავიარეთ, წარმატებულად გავიარეთ და 400 ლარის მფლობელი გახდით. ამით წავალ და გადავიხდი ჯარიმას, პატრონმა დამაჯარიმა, რამოდენიმე დღის წინ 200 ლარიანი ჯარიმა. ეს რისთვის გამოგიწერეს? ჩემი ერთ მეგობარს ვათხოვე მანქანა, რომელსაც არ ქონდა მართვის მოწმობა და მე ვფიქრე იქ ნასვამი და არა. ანუ პრინციპში კითხვა უაზროა, გადავიდეთ თუ არა მეორე ეტაპზე? არა, გადავიდეთ რა თქმა უნდა. აქ არის სულ 5 კითხვა. და თუ ამ 5 კითხვას წარმატებით ჩავივლით, 4000 ლარის მფლობელი გახდეთ. თეა თუთბერიძე, სად გაიზარდა და დაიბადა? თეა თუთბერიძე გაიზარდა და დაიბადა ზესტაფონში. მე ნამდვილად არ მწვანეა ამის, ბევრისგან განსხვავებით ეს კომპლექსი ნაკლებ არა მაქვს პრაქტიკულად. ანუ არის ეს კომპლექსი? ეს კომპლექსი არა ნამდვილად. პირიქით მე ამაყება რომ იქ დაიბადა და იქ ანუ ბევრს აქვს ამის კომპლექსი. ბევრს აქვს ამის კომპლექსი, მე ძალიან ბევრი შემხედრე ადამიანი, რომელიც მალავს იმას სად დაიბადა და სად გაიზარდა. გონია რომ რაღაცა ეხა პროვინციაში თუ დაიბადა, პროვინცია მთლიანად მე თუ მკითხა მთელი ქვეყანა ეხა მასე თუ მიუდგები, საქართველოს ერთი პატარა პროვინციაა, ხო? როგორ გარემოში გაიზარდე? სკოლის მეგობრებზე ვისაუბროთ. სკოლის მეგობრები მყავდა რომელთანაც ეხა სამწუხაროდ ვეღარ ვურთიერთობ. ნუ ძირითადად სატელეფონო ბავშვების მეგობარი ყავს საერთოდ? კი, რა თქმა უნდა. მის შვილს ნათლია ვარ. როგორ? ანუ თქვენთან მიწევს ვისაუბრო იმაზე, რაზეც არ მისაუბრია. არა, საინტერესო რაღაცა თქვი და კი, ნამდვილად. მისი შვილის ნათლია ვარ. როგორ ასრულებს? ნუ აი სატანისტებიც ნათლავთ ბავშვებს. ეს ხუმრობით რა თქმა უნდა. ანუ შენ ესე ხუმრობ? არა, მე ხუმრობ გამოთქვა რომ ყველა ხუმრობაში მაინც რაღაცეები. ნუ ეხლა ვერ გეტყვით, მე ვინც უნდა როგორც უნდა ისე გაიგოს. შენი პირით იძახი და ხარ, რა უნდა? არა, რას ვიძახი ჩემი პირით? ციცრუის ქუდიც გაქვს ეშმაკის რქებით. კი, ვიდეოც გადავიღე, ჩავწერებ. და ეს შეგიძლიათ ნახოთ YouTube-ში. ნახოთ? რა სათაურით დევს? თვით ეშმაკი. თვით ეშმაკი? როგორ მოგანათლინეს შვილი შენ? რა დაანათლე ბავშვს? ნუ არაერთი მომანათლინეს. არა ერთი? კი, რა თქმა უნდა. რამდენი ნათლული ყავს? 7. 7? რამდენი გინდა რომ მონათლო? შენ რაღაცა ადგილი გინდა 64-ში. მაგრამ არ გამოგივა. მაგრიმით არ დამიწყია ბავშვების მონათლობა. არა? არა. ანგარებას არ ქონდა იმედი. ნაკლებად კი არა, საერთოდ არა. როგორ ზრუნავ შენს ნათლულებს? მაქსიმალურად ვცდილობ რომ ვიზრუნო მათზე, იმიტომ რომ მე არ ვფიქრობ რომ ნათლიობა მარტო თავდება იმით რომ მონათლობ და მე არა. ანუ 7-ვე ბავშვზე ზრუნავ. მაქსიმალურად ვცდილობ რამდენადაც შესაძლებელია. ნუ ახლა ვიღაცები თბილისში ცხოვრობენ და მათთან უფრო ხშირად ვახერხებ მისვლას კონტაქტს. შენი ნათლულები, ან თუნდაც შენი მეგობრები, ნათლულების მშობლები იზიარებენ შენ შეხედულებებს? ეგ რა კავშირში მე არ ვისაუბრია მაგ საკითხებთან დაკავშირებით. ისე გეკითხები, მეგობრები არის. არა, ხო, მეგობრები ისინი ვისთანაც ახლო ურთიერთობა მაქვს. ბევრი მათგანი კი. იზიარებს. კი. საამაყო იქნები ნათლულებისთვის, ეს როგორ გონია? მე ვფიქრობ კი, იმიტომ რომ
ის რასაც მე ვამბობ, მე მიმაჩნია რომ არის სიმართლე, მე მიმაჩნია რომ ეკლესიას ეშმაკი რო ამათი ნათლია და ესე წერს. ეს არის იმიტომ რომ ამით დავცინე იმ ადამიანებს, ვინც იძახდნენ რომ თეატრ თბერძე არის სატანა, ეშმაკი. და რეაქცია ჩემი იყო ესეთი მათ გამონათქვამი. იუმორის გზნობაც გქონია. მოდი დაგისვა პირდაპირ მეშვიდე კითხვას. ეს არის მეორე ეტაპის პირველი კითხვა. სხვა რომ იყო. თეატრ თუთბერიძე შენთვის ავტორიტეტი იქნებოდა? არა. ეს პასუხი არის სიმართლე. შვენიერი. რატომ უნდა იყოს თეატრ თბერძე ვინმესთვის ავტორიტეტი არ მესმის და ზოგადად ეს ავტორიტეტები და რაღაც ადამიანები, რომლებიც გაკულტებულები არიან, რატომ უნდა არსებობდეს? მშობელი შეიძლება შვილისთვის იყოს ავტორიტეტი თუ არა? ყველა მშობელი ალბათ არ შეიძლება იყოს ავტორიტეტი. ჩემთვის ესეთი ავტორიტეტები შენი მშობლები შენთვის ავტორიტეტები არ არის. არ ნუ ხა ავტორიტეტი, როდესაც არის შენთვის ადამიანი, მაშინ ცდილობ რომ ყოველთვის გაითვალისწინო, რასაც ის ფიქრობს და. ყოველთვის არა, მაგრამ ნუ ხშირ შემთხვევაში თუნდაც მე ჩემი მშობლები კარგი რაც არის არერებიან, მე ვთქვი ერთხელ და გავიმეორებ კიდევ და არც არასოდეს არ ვთვლი თავს ვალდებულად რომ მათთან რაღაც საკითხები შევათანხმო, ან მათი მოსაზრება გავითვალისწინო, მათ აქვს თავიანთი ცხოვრება, მე ჩემი. მორწმუნეები არიან? მე მგონი კი, ზუსტად არ ვიცი, მაგრამ მგონი კი. არ იცნობთ ერთმანეთს? არა, როგორ არ ვიცნობ, მაგრამ მაგ საკითხებზე ან დადის თუ არა ეკლესიაში. ერთად ხო ხართ, ანუ რაც დაიბადე, გაიძა და ოჯახში გაიძა. არის შენი მშობლები მორწმუნეები არიან, არ არიან. უყვარს ხორცის ჭამა ვთქვა, ბედას არ. აი ეს იცი და მორწმუნეები არა, ნუ იმიტომ რომ მათთან ერთად მე ეკლესიაში არ მივლია. ამიტომ ვერ გეტყვით. არ არის აუცილებელი ეკლესიაში იაროს. ხო, ნუ ვერ გეტყვით, ეხლა მე მათთვის არასედაც არ დამისვავს კითხვა, ხარ თუ არა მორწმუნე. ძალიან ბევრ რაღაცას არ უსვავ ხოლმე ადამიანს, ხშირად ბევრ კითხვას, მაგრამ იცი, ხვდები. ნუ არ ვიცი, მე მგონი არიან. შენ არ დაინტერესებულ ხარ საკუთარი ოჯახის წევრების აზრით. საერთოდ ძალიან დიდი ხანი არ ცხოვრობ ჩემ ოჯახის წევრებთან. ბავშვობაშიდაც, ნუ უფრო მეტად ბები ამზრდიდა. რა თქმა უნდა, მშობლებიც, მაგრამ უფრო მეტად. და პრაქტიკულად ბავშვობიდან მე უფრო მეტად დამოუკიდებლად ვიზრდებოდი და ნაკლებად დამოკიდებული მშობლებზე ან რაღაცა ისეთი კითხვები მათთან მიმართებაში, რომელიც შეიძლება ხშირად გაუჩნდეს შულს, მე არ მქონია. გასაგებია. და რაღაც ბევრი რაღაცა ხდება გასაგები ნელა-ნელა. მოდი გაიხსენე შენი პირველი სკანდალური გამოსვლა. შენ საერთოდ ბევრ სკანდალთან ასოცირდებ, ხო ფაქტია? რაღაც გამოთქმებით, თუნდაც რაღაცა ფაქტებით. აი პირველი რომელი იყო ესეთ ყველაზე სკანდალური, რაც დაამახსოვრდა თქვა ხალხს? ნუ ალბათ პირველი როინმე ტრეველთან დაკავშირებით, როდესაც მე შევიტანე სარჩელი მის წინააღმდეგ. როცა ვიყავი უნივერსიტეტის სტუდენტი. და შენ თვლი რომ დღეს თუ კი ეს ადამიანი რექტორი არ არის? არა, მე არ თვლი. ნუ შეიძლება ძალიან ცოტა, მაგრამ ალბათ იმის დამსახურებაა, რომ შეიცვალა ის წყობა, რომ წყობის წყალობითაც როინმე ტრეველისნაირი ადამიანი რექტორი იყო. აი თქვა ვიღაცა ეძახის ამას სკანდალს. შენ შეიძლება სკანდალს ეძახი და სიმართლის თქვა მე ზოგადად ვფიქრობ, რომ ის რასაც ვამბობ და მე მიმაჩნია, რომ ეს სწორია და სიმართლეა, ეს არის საზოგადოებისთვის სკანდალური. ანუ მე ვერ დავარქმევ ამას სკანდალს, მაგრამ მე გამოვდივარ საზოგადოება როგორ არის. სიმართლეს ემსახურები, ხო? მე ვცდილობ, რომ ემსახურო სიმართლე. თავარი мотиваცია არის ეს შენი. კი, ნამდვილად. გადასარევი. მოდი მაშინ მეორე კითხვას დაგისვავ. თვლი, რომ თუ შენს ირგვლივ ახალი სკანდალი არ აგორდა, ხალხს დაავიწყდები. დიახ. რა თქმა უნდა. ეს ნებისმიერ ეს შემთხვევაში პასუხი არის
რამის თქმა გინდოდა? არა, არაფერი ძალიან მარტივია, როდესაც ჩემთან მიმართებაში ზოგადად სულ სკანდალებია. რატომღაც? ხალხს დაავიწყდები არის შენთვის მთავარი. არა, ეს არ არის ჩემთვის მთავარი, თვლით თუ არა ესეო და მე ვთვლი რომ ესე იქნება, მაგრამ ეს მე არ მithქვამს და შენთვის მთავარი და მნიშვნელოვანია რომ არ დაავიწყდე. არა, ეგ არ არის, კითხვაში არ ყოფილა ის შენთვის მნიშვნელოვანია თუ არა, ხალხს არ დაავიწყდები. კითხვა იყო, თვლით თუ არა რომ ხალხს დაავიწყდები. დიახ, თვლი. შენთვის ეს ტრაგიკულია? არა, ეს არ არის ტრაგიკული, არ მგონია რომ ამაში ტრაგიკული რამე იყოს. მაგრამ მნიშვნელოვანია. ვერც ამას ვიტყვი, რამდენად მნიშვნელოვანია, ან არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ქვეცნობიერმა გასაგებად გითხრა. არა, ხო, ამ შემთხვევაში ალბათ არის, ანუ ხალხს დაავიწყდებით თუ არა. კითხვაზე პასუხი იყო, ალბათ კი არა კი. თუ შენს ირგვლივ ახალი სკანდალი არ იქნება. ხო, რა თქმა უნდა, ხალხს დაავიწყდები მაგ შემთხვევაში. ანუ სკანდალი რისთვის გინდა? რომ არ დაავიწყო. მოდი მე კიდევ ერთხელ შევეცდები განმარტო. თითქმის ყველა ჩემი განცხადება საზოგადოების მხრიდან მიღებულია როგორც სკანდალური განცხადება. მე ნაკლებად ვთვლი რომ ის არის სკანდალი. მე ვთვლი რომ მე რასაც ვამბობ იმას რასაც ვფიქრობ და ეს არის სიმართლე ჩემი აზრით. მაგრამ არა ჭეშმარიტება რაც მთავარია. არა ჭეშმარიტება, რა თქმა უნდა. შესაბამისად, საზოგადოებისთვის ეს მე რაც მიმაჩნია რომ სიმართლე არის სკანდალური. აქედან გამომდინარე, მე თუ არ გავაკეთებ განცხადებას შენ თუ ახლა მოკლედ მიხსნი რამეს? როგორ? შენ თუ რომ ახლა მოკლედ მიხსნი. არა, მოკლედ არ გიხსნით, შევეცადე რომ ამეხსნა, შეიძლება ვცლად. მოკლედ არ საუბრობ ხოლმე და ვერ ვსაუბრობ. კი, მარტო ერთ თემაზე ვისაუბრეთ ხან მოკლედ. ხო, ის რაც ჩემ პირადს ეხება, ყოველთვის ვცდილობ რომ მოკლედ ვისაუბრო. მოდი ნელა-ნელა გადავიდეთ რაღაც სხვადასხვა თემებზეც ვისაუბროთ. თუმცა ძირითადი თემა მაინც რაღაც ერთის გარშემო გვიწევს ტრიალი. იცი რა მაინტერესებს? აი იურისტი ხარ, ხო? კი. რა ევალება იურისტს? შენ მე შემიძლია ხო თქვა იურისტის მომსახურება მჭირდებოდეს, მოვიდე და დაგიქირავ შენ და რაღაც არა, იმიტომ რომ ორგანიზაცია სადაც მე ვარ, ის არ მუშაობს იურიდიულ მომსახურებას, თავისუფლების ინსტიტუტი იურიდიულ მომსახურებას არ ეწევა. ადამიანის უფლებების დაცვის კუთხით მუშაობდი, მე პირადად დავდიოდი ციხეებში მონიტორინგზე, წინასწარ დაკავების იზოლატორებში, შემოდიოდა განცხადებები და ძალიან ბევრი საკითხია გადასაწყვეტი. მაგრამ როგორც იურისტს ახლა გამოსულა სასამართლო პროცესებზე, მაგრამ არა სისხლის სამართლის კუთხით. და დაქირავება რაც თქვენ თქვით, ის რაც შეიძლება ნებისმიერ ადამიანს დაჭირდეს იურიდიული მომსახურება და ამაში ფული გადაიხადოს ადვოკატში, საადვოკატო საქმიანობას არ ვეწევ. ანუ სხვადასხვა საადვოკატო საქმიანობა და იურიდიული საქმე აქვს, ხო? დაკავებული ხარ ძალიან. ხან როგორ. აი ეს დაკავებული ადამიანი, იურისტი. ხან სათხარ რასაკეთებ? აი შვენიერ დღეს თეატრდფერიდემ გაიგუძა და გადაწყვეტა რომ პატრიარქზე რაღაცა ვიდეო გააკეთოს და გაუშვას ინტერნეტით. მე თავიდანვე ვიცოდი რომ ეს არ იყო ნამდვილი ვიდეო რგოლ და ვინც იმას ნახავდა, წესით ნორმალურ ადამიანს ეს არ უნდა დაეჯერებინა რომ იყო ნამდვილი. არავითარ შემთხვევაში იქ ძალიან კარგად ჩანს რომ ფოტო ამოძრავებს ტუჩებს და აბსოლუტურად სხვა ხმა ადევს. ეს ვინც იმას თulis რომ ის იყო ნამდვილი, ნუ მას ელემენტარულად ალბათ არ ვიცი რა შეიძლება უწოდო, ეხლა არ ვიცი, ძალიან სასაცილოა მინიმუმ. მიხარია რომ ამასაც არ ამტკიცებ. არა, რას ვამტკიცებ, ის რა თქმა უნდა არ იყო ნამდვილი. და აი ამ ვიდეო მასალის დადებას შენ სწორსაქციელად მიიჩნევ, თუნდაც. ეს იყო ერთი კონკრეტული ადამიანის მოსაზრება. მე ვთვლი რომ ყველა აზრს აქვს არსებობის უფლება, რამდენად გამოთქვი ამით, მე არ გამოვთქვი იმ კონკრეტულმა ადამიანმა, ვინც ეს ვიდეო არა, რატო იმან მე გადმომიგდო რომ აი ნახე ეს იყო და შესაბამისად იმას უნდა თუ არა დადება. იმან გამოგიყენა შენ რამე. არა, მე არ ვთვლი რომ მან გამომიყენა. მე ვთვლი რომ საქციელია ეს. უნდა დადება დაედო. მაშინ შენ გამოიყენე რაღაცას. არა, მე გამოვიყენე ის ვიდეო რგოლი ნამდვილად. დავდე ჩემს გვერდზე. მე წყნარად იცი რატო ვარ, მე ვიცი რომ ის მაინც არის შენი სულიერი მამა და ყველაზე მეტად შენ შეგინდებს. მე როდესაც დავინახე რომ რეაქცია იყო საზოგადოების ძალიან ესეთი არაჯანსაღი პირდაპირ ვიტყვი. მე თუ მკითხავ საკმაოდ არაჯანსაღის აქციელიც იყო თუ ნუ ეს თქვენი შეფასებით მე არ ვთვლი რომ ესე იყო. ჩვენი შეფასებები გვაქვს ორივეს. დიახ, რა თქმა უნდა, ალბათ ყველა რო ისე ფიქრობდეთ, როგორც მე ვფიქრობ, ის პრობლემასაც ვერ დავინახავდი, რა პრობლემასაც ვხედავ დღეს ქართულ საზოგადოებაში და ეკლესიაში. როგორ ფიქრობ, შენ ხო თავისუფალი ადამიანი ხარ, თავისუფალი აზრის მომხრე ხარ. თავისუფალ ადამიანს ყველაფრის უფლება აქვს თუ არა აქვს? არა, ყველაფრის უფლება არ აქვს. მე რასაც ვაკეთებ. შენი საქციელით როგორ თვლი? ისე მაინტერესებს.
ბევრ ადამიანს აი ამ ქმედებით შეურაცხყოფა მიაყენე თუ არ მიაყენე? არავითარ შემთხვევაში მე არ ვთვლი რომ ამით ვინმე შეურაცხყოფა მივაყენე, ის ვინ შეურაცხყოფილად იგრძნო თავი, ეს არის მათი პრობლემა. შენ თავზე რომ ნახო ეხლა ბევრი რამ მინახავს და სხვათა შორის არანაკლები. არანაირი რეაქცია არ მქონია, საკმაოდ ესეთი. არა, ბუნებრივია მე არც ვედარებ პატრიარქს და არც შევედარებ. რომ არადრები, მაგრამ რა. არა, რა თქმა უნდა, ხა ამ შემთხვევაში მე ნამდვილად მქონდა ის რეაქცია, რაც მასეთ შემთხვევაში შეიძლება ქონდეს ნორმალ ადამიანს. საზოგადოებას რა რეაქციაც ქონდა ეს დავინახეთ. ამან კიდევ ერთხელ გვაჩვენა ის პრობლემა, რა პრობლემაც აქვს საზოგადოებას და სწორედ ამიტომ გადავწყვიტე რომ ის 17 თუ რაღაც რამდენი ვიდეო რგოლიც იყო ყოველთვის ველოდებოდი როდის დაღამდებოდა რომ შემოსულიყო ეგრეთ წოდებული მამა ბუასილი. მარა, კითხვის დასმის დრო მოდის, თეა გადადექის ვიტყვი ბოლოს. გაჩერდი. საიდან გადავდგე, მითხარი და გადავდგები. მეცხრე შეკითხვის დროც დადგა. ალილუია. უარყოფითი დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ მხოლოდ ყურადღების მიქცევის ხერხია. თავისუფლების ნიღაბს ამოფარებული მიზანტროპი თუ რევოლუციური იდეებით შეპრობილი კოსმოპოლიტი. ხშირად ყოფილხარ დაცინვის ობიექტი. სკანდალური ვიდეორგოლების შექმნის რეალური მიზეზი და ყველაზე სკანდალური კმარელის შეულამაზებელი აგრესიული სინამდვილე. ნახეთ, თეა თუთბერიძის სიმართლის დრო. უარყოფითი დამოკიდებულება ეკლესიის მიმართ მხოლოდ ყურადღების მიქცევის ხერხია. არავითარ შემთხვევაში არა. არა. ნახოთ. ეს პასუხი არის გაშრობს 4000 ლარს. ზოგადად სიტყვის მარაგი საკმაოდ კარგი გაქვს. ანუ შენ განათლებული ადამიანი ხარ? ვერ ვიტყვი რომ საკუთარი განათლებით მაყოფილი ვარ. არა, ბევრი რამე მაქვს კიდე სასწავლო. მეათე კითხვა მაქვს. კიდე დაგისვა კითხვა. რა თქმა უნდა. რელიგიაში იმდენად კომპეტენტური ხარ. რომ ამ საკითხზე შენთან დისკუსია მნიშვნელოვანია. არა, რა თქმა უნდა, არა. ასეც ვიცი. მაგრამ ნახოთ რა სიზავს ქვეცნები. ეს პასუხი არის მე რელიგიურ თემატიკას არ ვეხედი. ანუ საზოგადოება, ვინც მისმენს და ვინც როგორ გონია? თქვენ აბსოლუტურად ყველაფერში ეთანხმებით თქვენს მეგობარს? ყველაფერში ალბათ არა, რა თქმა უნდა. რაში არ ეთანხმები? მაინტერესებს. რაში და არ მეთანხმები თქვი რა პრობლემა? ვაცალოთ. რაში არ ეთანხმები შენს მეგობარს? ნუ არ ვეთანხმები თუნდაც იმაში, რომ თქვათ, ისე თქვათ, აი, როგორც ისაუბრა პატრიარქს მაგალითად, არ ვეთანხმები. შენ რა აზრი გაგაჩნია? მეც ანალოგიურად პატრიარქთან დაკავშირებით არ ვეთანხმები.
არ ეთანხმებ. შენი უახლოესი ორი ადამიანი აბსოლუტურად არ გეთანხმება. მე რა ეს არც აცვლის. შენთვის რამე საერთოდ ცვლის? შენი მშობლების ცხოვრებითაც კი არ ინტერესდები. მე მინდა გითხრათ ჩემთვის კრიტერიუმი აქ წამოსაყვანი ადამიანებისა ნამდვილად არ ყოფილა რომ ისინი ყველაფერში მეთანხმებდნენ ძალიან კარგი რომ არ მეთანხმებდნენ. ეს შემთხვევით არ არის. ბევრი გეთანხმება. რამდენი არის? ბევრი რომ მეთანხმებოდეს, მაშინ ის პრობლემაც რა დღეს საზოგადოებაში ბევრი მეგობარი გყავს. კი. ბევრი მეთანხმება და ბევრი ვერ აკეთებს ესე საჯარო განცხადებებს. და ვერ ამბობს იმას, რასაც მე ვამბობ. შენ ახლა იმათ სახელითაც მეტყვა. არა, იმათ სახელით არავითარ შემთხვევაში, მე ყოველთვის საკუთარი სახელით მეტყოლებ. დავსაუბრობ. კი ბატონო. მოდი ახლა გადავიდეთ სხვა თემაზე და მოდი ახლა ზოგადად გარეგნობაზე ვისაუბროთ. თავის მოვლა რომ გიყვარს ეს გავიგეთ, მაგრამ ხანდახან დრო არ გრჩებ. მოდი ახლა დავწყნარდეთ, დაწყნარდეთ. მე აბსოლუტურად წყნარად ვარ. ვერ ვიტყოდი, მაგრამ ნუ ახლა ეს თქვენ ვერ ხართ, მე მგონი უფრო წყნარად, იმიტომ რომ ძალიან შეშ. ძალიან შვიდი, იმიტომ მე ვიცი რომ შენ შეგინდობენ ამ ცოდვებს და ამ აგრესიას და ამიტომ წყნარად. ეს არ არის ცოდვა, მე არ ვთვლი, ეს არის ცოდვა. ცოდვა შეიძლება არ არის და შენ მგობლიო ხარ მე წყნარად. სიმართლის თქმა არ არის ცოდვა, ფარისევლობა უფრო მეტი ცოდვა. რა თქმა უნდა, მეც აი მან მიმდო და მიმეყვანე და კარგია რომ ფარისევლობა ცოდვა ეს როიც უკვე მიხარია. თეა, მოდი ზოგადად ვისაუბროთ, აი როცა დრო გაქვს. სად დადიხარ ან გასართობად ან თავს ერთად მეგობრებთან ერთად სალონების მოყვარული ხარ თუ არ ხარ ბოლო-ბოლო? სალონში? ხო. კი, რა თქმა უნდა, ძალიან. ექსპერიმენტების ჩატარება გიყვარს შენ? ნუ, ხშირად ჩემი, ასე ვთქვათ, პარიგმა ხელით უშუალება უწოდა, ის ატარებს ხოლმე და ნუ ჩემი თანხმობით რა სტილისტით არ აქვს მნიშვნელობა. ყავს საკუთარი სტილისტი? კი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი ხანია და. ეს სტილი დიდი ხანია გაფსახად, ვარცხნილობა. ზოგჯერ გაკრული მაქვს თმა, ზოგჯერ. რა ქვია ხო ამ ვარცხნილობას? ვერ გეტყვით, ეხლა მე რაც ვეუბნები და ახლობით იგებს რა როგორ უნდა შემჭრას. იქაც არენდობის სტილისტს ხო? ნუ ეხლა არ ვენდობი რას ნიშნავს? მე როგორც მინდა და ახლობით მაგალითად არის ერთი ესეთი შემიძლია გირჩიო. რიჩარდი მიხვიდა და თქვა და არაჩვეულებრივად არც დაჭირდეს შენი ახსნა. ნუ ეხლა მას შეიძლება არ დაჭირდეს ახსნა, მაგრამ მე მჭირდება ახსნა რომ ვუთხრა როგორი მინდა რომ მქონდეს. შეიძლება ისეთი არა როგორც შეიძლება მოეწონოს ბევრს, მაგრამ მე როგორც ვიგრძნო თავს კომფორტულად. შენი ახმით აი ლამაზი ქალი როგორია? როგორ უნდა იყოს ლამაზი რო ერქვას? ყავს ეტალონის ლამაზის თქვა ვინმე? მსახიობი იქნება. ნუ ესე კონკრეტულად მაგაზე რო გითხრათ სიმართლე არ მეფიქრია ნამდვილად, მაგრამ როგორ შეიძლება ახლა მონიკა ბელუჩის რო დაინახავ, როგორ შეიძლება? არა, ნუ ახლა მე რო გითხრათ რომ როცა ვხედავ მომწონს, ეს ნიშნავს რომ ის ჩემთვის ლამაზია. შეიძლება ვიღაცისთვის არ იყოს ლამაზი. აი გინდა რომ ვინმეს გავდეთ თუნდაც? არა. მე მინდა ისეთი ვიყო როგორც ვარ. გასაგები. მოდი დავშავ ახლა მე-11-ე შეკითხვას, ეს არის მეორე ეტაპის ბოლო კითხვა. და 4000 ლარს იმედია მოგიტანს. დადვა. რა თქმა უნდა? დიახ, რა თქმა უნდა. საკუთარი თავი მომხიბვლელ ადამიანად მიგაჩნია? არა. ეს პასუხი არის სიმართლე. არა შეულებრივად მიდიხარ წინ 4000 ლარის მფლობელი გახდი და აი მიუხედავად ჩვენი ასეთი სხვადასხვაობისა ძალიან კარგად მიდიხარ წინ და არ ვიცი აი შენ არ ადამიანს როგორ უნდა გითხრა გადავიდეთ რა თქმა კი რა თქმა უნდა. ფანტასტიკურია გასაგებია მიღებულია და მესამე ეტაპზეც გადავიდეთ მესამე ეტაპზე სულ 4 კითხვა და ამ 4 კითხვას თუკი შენ წარმატებულად ასევე წარმატებულად გაივლი და მე ეჭვით არ მეპარება რომ გაივლი ესეთი შემართებით ხარ მოსული 10000 ლარის მფლობელი გახდები თუ მოიგებ დიდ თანხას რაში დახარჯავ არ ვიცი ჯერ ამაზე არ მიფიქრია შეიძლება სამოგზაურო წავიდე სადმე არ ვიცი სადგინე წახვიდე არც ამაზე არ მიფიქრია გავაგრძელოთ საინტერესო თემები გვაქვს წინ ისევ სექსზე უნდა გესაუბრო რა გავაკეთე
ის ახლა ვიღაცამ როგორ დაგეკრა ტაში. სულ იმედი აქვს რომ რაღაცას ამოვიღებ ჩვენგან. პირადულს. ნახოთ. არა ტრადიციული ორიენტაციის მეგობრები თუ გყავს. კი. კი? კი, რა თქმა უნდა. ანუ შენთვის ეს ჩვეულებრივი რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი თავად აკეთებს არჩევანს, მით უმეტეს თავის პირად ცხოვრების შესახებ, ვისთან თავის სქესის წარმომადგენელთან იქონიებს ურთიერთობას თუ საპირისპირო. ჩვენ ესე იგი აი ამ საკითხში ერთმანეთს ვეთანხმებით. შენ ახალგაზრდობაში, პატარობაში, თქვა, თუ ქონია სურვილი რაღაც ექსპერიმენტების ჩატარების, თუ არ პირადად მე არა. არა. ტრადიციულად ნუ არ მქონია და რომ მქონოდა შესაბამისად გავაკეთებდი ალბათ, ხო? ანუ არანაირი. არა. უხერხულ მდგომარეობაში თუ ჩავარდი ხალ, თქვა, ქალს თუ თქვა დამჯდარა და გაკპრანჭვიან რაღაც. არა, რატო უნდა ჩავარდი? არ ხარ რაღაც არ გსიამოვნებს, ან იბნო. ხო, მაგრამ არც მახსენდება. ანუ არ მქონია ეს სიტუაცია. არა. შენ რომ თქვა მოხვიდე მთავრობაში, რაღაც კანონმდებლობაში შეიტან ცვლილებებს, თქვა რომ ესეთი უმცირესობები, თქვა სექსუალური უმცირესობები არ იყვნენ თქვა შეზღუდულები რაღაცნაირად. კი, რა თქმა უნდა, არავინ უნდა იყოს შეზღუდული არც სექსუალური უმცირესობა, არც ეთნიკური უმცირესობა, არც რელიგიური უმცირესობა და ყველა ადამიანი არის ადამიანი და ყველა ადამიანს აქვს უფლება. მოდი მე-12 კითხვა დავსვათ. შენთვის ლესბოსური სექსი მისაღებია? თუ იმ ადამიანებს სიამოვნებთ, კი. მარტივად, კი. კი. ეს პასუხი არის სიმართლე. ბავშვობაში დაგაბრუნა? კი, რა თქმა უნდა, რა პრობლემა. მოკლედ, აღოდ მოკლე პასუხები მითხარი, მოკლედ კითხვა მითხარი. სკოლაში მოსწავლეებთან კარგი ურთიერთობა ქონდა მასწავლებლებთან? ჩემს თუ პრობლემატური ბავშვი იყო? ნუ ვერ გეტყვით, ახლა ეს ჯობი ალბათ მათ კითხოთ, მაგრამ ალბათ არც უპრობლემო არ ვიყავი. დაკომპლექსებული ბავშვი იყავი? არ ვფიქრობ, რომ დაკომპლექსებული ვიყავი. ნუ ახლა ყველა ადამიანს აქვს რაღაც კომპლექსი, მაგრამ ისეთი კომპლექსი, რომ ამ საკუთარი კომპლექსებით მე პირადად შევწუხებული ვიყავი, არა. ეს არ ყოფ. კარგი, მოდი დაგისვავ პირდაპირ მე-13 შეკითხვას. კი ბატონო. ხშირად ყოფილხარ დაცინვის ობიექტი? კი. თუნდაც ბოლო პერიოდში. ნახოთ. ეს პასუხი არის სიმართლე. იოცავ. მადლობა. ოდისო წარსულს დაუბრუნდეთ. საერთოდ ნოსტალგიური მომენტები თუ გაქვს ხოლმე ხშირად თქვა. აი კმარას პერიოდი თქვა, როდესაც ეს რევოლუცია. კი, არის, მაქვს რა თქმა უნდა. გაქონდა გენატრება? არა, ნუ კმარას პერიოდი მენატრება თქო მაგას ვერ გეტყვი, მაგრამ ანუ არის რაღაცები, რაც კარგად მახსენდება და მენატრებადია. თეა. კმარას პერიოდში ხო. დაგაბრუნა უნდა. კი ბატონო, მე-14 კითხვა უკაცრავად, მე წინ გავბივარ. კმარა რომ არა და თუთფერიძე ფართო საზოგადოებისთვის უცნობი დარჩებოდა? არა. ნახოთ. ეს პასუხი არის კმარას უწელწად ნახევარი იყო.
მწუხაროდ თუ საბედნიეროდ შენმა ქვეცნობიერმა აი ასეთი ნუ არ პასუხი ვიცი, მოგცა. ვერ გეტყვით, თუმცა ეხლა რა თქმა უნდა, ქვეცნობიერმა რა უპასუხამე ვერ გეტყვით, მაგრამ კმარამდე იყო სტუდენტური მოძრაობა, უნივერსიტეტში, როიმეტრევალის. მაგრამ შენ რამე? ცნობილი ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისთვის ნაცნობი გახდი კმარას შემდეგ. დიდი მადლობა. ნახვამდის.